45 წელი ქართული თეატრის სცენაზე და 93-მდე ერთმანეთისაგან განსხვავებული როლი მარჯანიშვილის თეატრის წინ დღეს მარლენ ეგუტიას ვარსკვლავს გახსნიან ამწუთებში. კოტე მარჯანიშვილის სახელობის თეატრში მარლენ ეგუტიას შემოქმედებითი საღამო მიმდინარეობს. უკანასკნელი ოცნებები არსად გაუშვა. მარლენ ეგუტიას მრავალწლიანი სამსახიობო კარიერა დღეს ვარსკვლავით დაგვირგვინდება. მსახიობისთვის ვარსკვლავის გახსნა სიურპრიზი აღმოჩნდა. ვიფიქრე, მაშაპირებს ვიღაცანო, აბარანაერად რა არის ვარსკვლავი, რა ვარსკვლავი და ეს უფრო მეტი პასუხისგებლობაა. მეტი პასუხისმგებლობა ჩემი ერისა და ქართველი ხალხის წინაშე. სცენაზე პირველად 12 წლის ასაკში დადგა, მას შემდეგ მისთვის თეატრი განუყოფელი ნაწილია. თუმცა ის დროც ახსოვს, როდესაც ტექნიკური უნივერსიტეტის სამშენებლო ფაკულტეტის წარმატებული სტუდენტი იყო. ქალბატონი ცესია ელისაშვილი, რომელიც მეჩიჩინებოდა, რომ დაანებე თავი ამ მშენებლობას, დაანებე თავი ამ მშენებლობას და წადით თეატრალურ და წადით. და ერთშენიერ დღეს ილეთავაძე მითხრა: გადმოიტან ბიჭო, საბუთებსო. მოუთხარი, გადმოვიდა. წავედი კეპეში, ავიღე ჩემი საბუთები და ჩავაბარე თეატრალურ ინსტიტუტს. ანტიგონე, ქაქუცა ჩოლოყაშვილი, ჰაკი აცბა, იამნანა მრაკმნა, უძინართამზე, დათა თუთაშხია. ეს არასრული ჩამონათვალია იმ ფილმებისა და სპექტაკლებისა, სადაც საქართველოს დამსახურებულმა არტისტმა ითამაშა. დღეს მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე მარლენ ეგუტია ორი მნიშვნელოვანი როლით დარტგა. ეს არის აბსოლუტურად ინდივიდუალური მსახიობი, თავის ინდივიდუალური მონაცემებით, ფანტასტიკური ხმით, რომელიც მას გამოარჩევს აბსოლუტურად ყველა მსახიობისგან. და აი რაღაც არაჩვეულებრივი ცვალებადობა როლი და როლამდე. მე ძალიან მიხარია, რომ მარლენს დაუფასდა ეს შრომა, ეს ერთგულება. ის თვითონ პიროვნულად არის, მე მარლენი ძალიან კარგი პიროვნება. კარგი პიროვნება, კარგი მსახიობი, კარგი მეგობარი და ულოცავ მას აი ამ წვიმალე დღეს. საქართველოს დამსახურებული არტისტის მარლენ ეგუტიას ვარსკვლავის გახსნით მარჯანიშვილის თეატრი დღეს 94 სეზონს დახურავს.